ეხლა მე ნათია ვარ განთავისუფლებული სული, მარადიული სული, დისტრუქტივები, ნეგატივები ნიკაგნევლია, თუ გადგოჩაიცა ჟიგაიოცა. ეხლა რა მინდა ვილაპარაკო, მე ვლაპარაკობ, ჩემ თავს უხსნი, ჩემ აზრებს ვლაპარაკობ, ჩემ გამოცდილებებს ვლაპარაკობ. დაუშვათ ეხლა აი რეგრესოლოგები და სლიპერები და საერთოდ მეცნიერები ამბობენ, რომ ესე იგი სხვა ადამიანიო რო დაინახავო, ხო, სხვა ადამიანიო არიო ვითომო შენიო რაღაცა ატრაჟენია არიო რა, რაღაცა ზერკალური ატრაჟენია არიო, თუ რა არიო არ ვიცი ეხლა. ნუ ეხლა ადამიანები იგივე ბიორობოტები არიან. ყველა ადამიანს აქვს თავის სახელი გვარი, ჯერ ამ სახელზე და გვარს, სახელსა და გვარსაც თავისი ისენი, ჯერ მარტო შიფრები, კოდები, ენერგიები, პროგრამები, პატპროგრამები. ხო, რატო რომ დაუშვათ გვარი მაგალითად რა არის, თავისი კოდებისა და თავისი პროგრამების მატარებელი. სადაური გვარია, რანაირი გვარია, ქართული გვარია, რუსული გვარია, სახელიც ასევე არის თავისი ადამიანის ბიოსისტემა რისი მატარებელია, თავისი პროგრამებისა და იმების მატარებელი, ფორმებისა და პროგრამების მატარებელი. ლამაზი ბიოსისტემა, მსუკანი ბიოსისტემა, გამხდარი ბიოსისტემა, ლოთი ბიოსისტემა, ჭუჭყიანი ბიოსისტემა, თუ როგორი ადამიანი, ხო, ადამიანი არის თავისი ენერგიის მატარებელი. ეხლა ეს ჩვენ ხალხი ერთმანეთს რო ვუყურებთ ეს, ხო, რომ ვისაც არ გვაქვს ჯერ ასე ვთქვათ ძალიან კარგად გახსნილი ეს ტრეციკლაზი და რაღაცა, ხო? ხედავთ მარტო რას, რომ აი ამ ქალბატონს ლამაზად აცვია, აი ამ ქალბატონს უირა, მოკლეკაბა აცვია, აი ამ ქალბატონს ესე აცვია, აი ესა და ხედავთ მარტო ეს რაღაცა ჩასაცმელებს, ანუ გარეგნულად ხედავთ ერთმანეთს, ხო და ამას კაი ხმა ქონდა, ამას რა კაი ლაპარაკი აქვს, ეს რა განათლებული ლაპარაკი აქვს, უი ეს რა უზდელია, ეს რა ცუდი ლაპარაკია, ესე ასე ვთქვათ რაღაცით ვარჩევთ, ხო, ამ ხალხს, ხო? იგივე ეხლა მაღაზიაშიც რო შევდივართ, ხო, რაღაცას ავყიდულობთ, ხო, გამყიდველი გამოგველაპარაკება, რაღაცა, უი რა კაი ქალია, რა კაი ლაპარაკია, რა პუტკუნა ქალია, რა სასაცილო ქალია, როგორ ხვდება ქერათმები, რაღაცებს ვაფიქსირებთ იქ, ხო, რაღაცა გვინდა არ გვინდა, ტვინ მაუკვე, всё, დააფიქსირა, თვალმა დააფიქსირა, всё. ეხლა რა ხდება, რომ ვითომო ესაო, გარშემო, ხალხიო, არისო შენიო ატრაჟენიაო. ანუ ატრაჟენია არის, ჩემი ატრაჟენია რანაირად არის, ეხლა სხვა ადამიანი მე მაინც ვერ გამიგია ამ რეგრესოლოგებისა და გიპნოლოგების. ხანდახან ისეთ რაღაცას იტყვიან ხოლმე, რომ საერთოდ ეხლა ეს თითოეულ ადამიანში თავისი სულია, თითოეულ ადამიანში თავისი პროგრამა. ჯერ გვარი აპროგრამებს ადამიანს, გვარი, სახელი, ყველაფერი, რა თვეში დაიბადე ეს აპროგრამებს ადამიანს, რა ვარსკვლავის ქვეშ დაიბადე ეს აპროგრამებს, ენერგიები, რა ქვია, მერე ეს DNK ცისხლით რა გადადის, პროგრამა გადადის, ხო? მერე სული ცალკე თავისი პროგრამები აქვს ამ სულს, ეს ყველაფერი თითოეულ ადამიანს აქვს თავისი პროგრამა. ეხლა რა, აი, ვერ გავიგე ეხლა დაუშვათ რანაირად არის სხვა ადამიანი, ჩემი ატრაჟენია, ვერ გავიგე, ყველას თავისებური ხმა აქვს, ყველას თავისებური გაგება აქვს. ყველას თავისებური ის აქვს, რა ვიცი, აი სიარულიც კიდე ძალიან სხვადასხვანაირი აქვს ადამიანს. არ არსებობს ადამიანმა, რომ ერთნაირად თუ არის მეცადინა. აი ეს მოდელები რო დადიან, ხო ეგენი მეცადინეობენ და იმიტომ დადიან ერთნაირად, ის მოდელებიც ვერ დადიან ერთნაირად. მაგრამ მაინც ეხლა რა ვიცი, არ არსებობს ადამიანმა დაუშვათ რაღაცა, არ ვიცი, აი ეს ძალიან სხვადასხვანაირი და სხვადასხვანაირი ფუნქციები აქვს ადამიანს, მეხანიკები, მეხანიზმები, ავტოპილოტურობა თუ ავტომატიურობა თუ რაღაცა, რომ ეს სხვადასხვა პროგრამები აქვს. ეხლა ეს რეგრესოლოგები უსმინე ამ რეგრესოლოგებს და ეს ადამიანებიო შენი ატრაჟენია არისო. ვიფიქრე რას ნიშნავს ეს რატო არის ეხლა ეს რაღაცა იქ დაპუსტე მეკ საზამთროს გამყიდველი ჩემი ატრაჟენია. რატო უნდა იყოს ის ჩემი საზამთროს ყიდის?
ან დაუშვათ რატო არის ის მაღაზიაში გამყიდველი ჩემი ატრაჟენია, ხო, დაუშვათ. ან რატო არის ეს ჩემი მეზობელი, დაუშვათ ლოთობს კაცო ის კაცი. დაუშვათ ლოთია. რა სუსვავს, ზაპოვია გაკიდებული. რატო უნდა იყოს ეს ჩემი ატრაჟენია, ვერ გავიგე. ხო, ესე ვითომ ესეთ იმას აკეთებენ, რომ ვითომ ეს ატრაჟენია ზოგმა ისე ახსნა, რომ ვითომ ეს სისხლი ხო რაღაცა დნკ-ურად ხო მაინც ზოგადად ხო ერთნაირია რაღაცა. ვითომ რა და მერე უკვე სხვადასხვა დნკ-ები ერთვება ხო ამ სისხლში, ხო? ვითომ იმამდე მიდიან რა, რომ აი ვითომ რა ქვია, სისხლის ერთი დნკ, რომ ვითომ საერთო აქვს რა ადამიანებს რა. ვითომ სისხლის ერთი დნკ, რომ საერთო აქვს, ანუ სისხლი გვაქვს ხო? სისხლში არის ბევრნაირი დნკ, ბევრნაირი ინფორმაცია, ბევრნაირი პირველი ჯგუფი, მეორე ჯგუფი, მესამე ჯგუფი, მინუს პირველი, მეორე, მესამე ჯგუფი, მაგრამ იქ რაღაცა არის ისეთი, რაც დაუშვათ ერთნაირი აქვს, ხო, რაღაცა დნკ-ურად რა, ვითომ ზოგმა ესე ახსნა, რომ ვითომ დნკ-ურად ერთნაირები ვართო, თუ რა ვიცი რაღაცა რა, სისხლის დნკ-ითო და ის ადამიანიო, ვითომ რაღაცა ერთი დნკ-ით, ან ორი დნკ-ით, ვითომ ერთმანეთთან რაღაცა დაკავშირებულობა არის რა. ეხლა სისხლით ნათესავებზე არ მაქვს მე ლაპარაკი. სისხლით ნათესავები სისხლით ერთმანეთთან ვარ დაკავშირებული, ოდნავ არის რაღაცა იქ ცვლილება. სხვა რაღაცაზე მაქვს ლაპარაკი. აი უცხო ადამიანებიო, შენი ატრაჟენია არისო. ეხლა რატოა უცხო ადამიანი ჩემი ატრაჟენია? ხო, აი მაგაზე ვიფიქრე რა, ვითომ ეხლა ზოგმა ისე თქვა, რომ ზერკალურ მირებში რო ვცხოვრობთო. ზერკალურ მირებში რო ვცხოვრობთო, ხო? ანუ რასაც დაინახავო, ხო, და რასაც დააფიქსირებსო, ესაო, რა ქვიაო, შენი თვალებიო, შენი ფსიქიკაო, ხო, ეს რა ქვიაო, ამაზეო ვითომო ის ანუ დავინახეთ, ხო, თვალები არის ჩვენი, ასე ვთქვათ, თვალები არის ჩვენი ეკრანი, თვალები არის ჩვენი ეკრანი, რომ ხედავთ, ხო? და ვითომ ეს ადამიანიო არისო, რა ქვია, დავინახეთ ეს ადამიანი, ხო? ანუ დავაფიქსირეთ ეს ადამიანი, ხო? დაჟე ვიცით ეხლა მეზობლები საცხოვრობთ, როგორ ვცხოვრობთ, ვინ იქ მაღაზიაში, ვინ მუშაობს იქ ქუჩაში, ვინ გაიარა, ვინ გამოიარა, დავაფიქსირეთ ეს, ხო? ატვირმა დააფიქსირა. და ვითომ ეს ჩვენი ატრაჟენიები კი არა და ჩვენი ის არისო რა, დავაფიქსირეთ ეს, ხო? გადაახარშა ამ ტვირმა, რომ უყურე ის კაცმა ესე გაიარა, იმ ქალმა იგაიარა, ის იმას დაელაპარაკა, ის იქ შევიდა, ის იქიდან გამოვიდა, ის იქ აცხოვრობს, იქ მესამეზე ცხოვრობს, იქ ხუთეზე ცხოვრობს, იქ დაბლა ცხოვრობს, იქ პირველზე ცხოვრობს და დავაფიქსირეთ ეს ერთმანეთი, ხო? მაგრამ ერთმანეთის ატრაჟენია რატო ვართ? ერთმანეთს ვაფიქსირებთ ყოველთვის ადამიანები, გავდივართ, გამოდივართ, მივდივართ, მოვდივართ ჩვენი ეკრანული თვალებით, ეფირწელებით. ეფირწერებია თუ რაღაცა არის. არა, ეფირწერა სხვა რაღაცაა, ეფირწერა სხვა რაღაცა არის. ხო, ეფირწერა, რასაც ქვია. ეს ეფირწერებით, ასე ვთქვათ, არა, ეფირწერა ენერგოინფორმაციული იმის პროგრამები, არა, ეფირწერა სხვა რაღაცა არის. ამ იმით, რა ქვია, ეკრანული თვალებით დავაფიქსირეთ რა რაღაცა რა. ხო, თუ ეფირწერა იგივე თუ რაღაცა არის, არ ვიცი. არა, ეფირწერა სხვა რაღაცა არის. ეფირწერაზე მე სხვა დროს ვილაპარაკებ და ახსნი რაც არის ეფირი და ეფირის ხო, ეფირული თვალებით მე მგონი ერთი და არა, სხვა რაღაცას ავლაპარაკობ და ის სხვა რაღაცა. ანუ დავაფიქსირეთ ეს ერთმანეთი, ეს ბიოვერი ბიოპოლი, ხო, იქ ძაღლია ქუჩაში, დავაფიქსირეთ. ის ცუგა იქ ფისუა ქუჩაში დავაფიქსირეთ, მაგრამ ეს ძაღლი ჩემი ატრაჟენია, რატოა ვერ ვიგებ? ეხლა ფიქრობ ამაზე. შენი ატრაჟენია, ყველა ვინც შენ გარშემოა, შენი ატრაჟენიაა. იძახის. ეს რეგრესოლოგი, ჰიპნოლოგი რა. ვერ ვიგებ ამას. ეხლა მივხვდი, რომ დავუშვათ ამ ბიოვერ ბიოპოლში, ანუ იმ საათზე ვარ იქ, ხო, იმ ხალხში ვარ. ის ხალხი დავინახე, დავაფიქსირე. ჩემმა ტვირმა დააფიქსირა. ანუ ეხლა ჩემმა ტვირმა გადაიღო ეს სურათები ეკრანულად და დავაფიქსირე, დავიმახსოვრე რა. დაიმახსოვრებს ადამიანი ყოველ დღე რო ერთი დაიგივეს დაინახავ, დაიმახსოვრებ, ხო?
ხო და დავიმახსოვრებ. ეხლა ვერ ვიგებ ეს ჩემი ატრაჟენია რა არის. ეხლა ფიქრო, მაგალითად ის ჩემი ატრაჟენია რატოა? მაგალითად იქ ფისო ჩემი ატრაჟენია რატოა? მაგალითად ის გამყიდველი ჩემი ატრაჟენია რატოა და მე მივხვდი ისეთ რაღაცას, რომ ანუ ესეთი რაღაცა ხდება, რომ როდესაც ეს ადამიანი დააფიქსირე ის მარშრუტკის გაჩერება ჩემი ატრაჟენია რატოა? იქ მარშრუტკის ხალხი რო ადის, ჩამოდის, მიდის, ეს რატოა ჩემი ატრაჟენია? ვერ ვიგებ, კაცო. ფიქრობ ამაზე, ფიქრობ, და მივხვდი ეხლა იმას, რომ ეს ბიოსისტემები ანუ რა ქვია, რომ მიდიან რაღაცა იქ გაიარეს, გამოიარეს რაღაცა, იმათან მაქვს რაღაცა შეხება ბიოველი ბიოპოლებით შეხება მაქვს იმათან. ენერგეტიკული და ლაპარაკი და ურთიერთობა საერთოდ არაა პრობლემა. ჩუმად გავიარე, ჩუმად შემოვედი, მაგრამ რაღაცა ხო გავიარე, შემოვედი, რაღაცა შეხება ხო მქონდა იმათ ბიოველ ენერგიებთან. ხო დავაფიქსირე ისინი. ხო და შემიძლია ეხლა მე ჩემი ატრაჟენია რატოა, რომ ეხლა რაღაცა შევეხე იმათ, ხო ისინი მე შემეხნენ, ჩემ ენერგიებს შეეხნენ, მე იმათ შევეხე, იმათ ენერგიებს შევეხე, ანუ ენერგეტიკულად რაღაცა მოხდა შეხება. ხო და ნუ ეხლა მაინც ვერ ვიგებ რატოა ეს ხალხი ჩემი ატრაჟენია, მე სულ სხვა ვარ, ეს ხალხი სულ სხვა არის, მაგრამ მე იმას ვთვლი, რომ რახან ამ ტვინმა ეს დაიმახსოვრა, ხო? ეს და იცის რომ უკვე ის ადამიანი იქ არის, ეს ადამიანი იქ არის და დაუშვათ რაღაცა ენერგეტიკულად ერთ გლდანში ვცხოვრობთ, ან ენერგეტიკულად გლდანის პირველში ვცხოვრობთ, ან ენერგეტიკულად რაღაცა მუხიანში ვცხოვრობთ, ან ენერგეტიკულად რაღაცა იქ ვცხოვრობთ გლდანის მეხუთეში, ან მეს არ აქვს მნიშვნელობა, ან თემკაზე ვცხოვრობთ, ან სადღაცა ვცხოვრობ, ხო იცნობ ეხლა თემკელებს, გლდანელებს, რაღაცებს, ისინი შენი ატრაჟენიებია, არ არის შენი ატრაჟენიები, მაგრამ ენერგეტიკულად თურმე გაკავშირებულები ვართ. სისხლით არა, ზოგმა სისხლით ახსნა ეს, მაგრამ სისხლით ეხლა დნკ-ში ერთი რაღაცა სისხლის შეიძლება სისხლით ეხლა ბიოსისტემები შეიძლება სისხლითაც რაღაცით დაკავშირებული ვიყოთ ერთმანეთთან, ერთი უჯრედით ან ორი უჯრედით რაღაცა. მაგრამ დაუშვათ ეხლა ენერგეტიკულადაც კიდე თურმე ერთმანეთთან ვარ დაკავშირებული. და ამიტომ იძახიან, რომ ის ადამიანიო შენი ატრაჟენია არისო. რომ ეხლა ვიფიქრე და რატოა ის ადამიანი ჩემი ატრაჟენია, ანუ რომ ვცხოვრობ აქ, ხო ხედავ ეს ხალხი თავისი ბიოპოლებში არის, თავის სახლებშია, თავისი მეებშია, მაგრამ ხდება ჩვენი გადაადგილება, ხო? მისვლა, მოსვლა, შესვლა, ასვლა, ჩამოსვლა, ისა ის ჩემ ენერგიას შეეხება, მე იმის ენერგიას შევეხები, ის გამივლის, მე გავული რაღაცა ეს რაღაცა ენერგო ის ხდება. შეხება ერთმანეთთან. ენერგო შეხება ხდება ერთმანეთთან. ეხლა და არის ფიქრო, ცუდიო სხვა ადამიანზეო, რომ იმიტომ რომ ის ადამიანიო, ყველა ადამიანიო არისო, შენი ატრაჟენია არისო. ხო და ვერ გავიგე რატოა ეს ჩემი ატრაჟენია, რატოა ის ქალი ჩემი ატრაჟენია, რატოა ის ჩემი ატრაჟენია. მე მივხვდი რომ მაინც ეხლა რომ გაიარა იმ ადამიანა იქიდან მეც რო გამოვიარე აქედან რაღაცა ენერგო შეხება ხდება აქ. ანუ ეს ენერგო რაღაცა ხდება აქ და დაუშვათ არა ენერგო აბმენები და ენერგო რევერსები და ენერგო რაღაცების სხვა რაღაცა, უბრალოდ ენერგო რაღაცა ეხლა ვერ იცხოვრობს ადამიანი ისე თუ ეხლა მარტო ხო არის თაში წავიდეს მაშინ ხომ თაში და ტყეში და იქ იცხოვროს, მაგრამ იქაც არიან ლომები, მაგრამ ლომები იმ ადამიანის ატრაჟენიაა. ხო და ანუ ბუნებასთანაც კიდე ხო აქვს ბუნებას თავისი ენერგიები, ანუ ეს ბუნება ჩემი ატრაჟენია, აი მაგას ვერ ვიგებ რა არის და მე მივხვდი რომ ეს ბუნება არის დაუშვათ ხალხი არის ბუნება დაუშვათ და ეს ლოთი ბუნება თუ რა ქვია სუკანი ბუნება თუ გამყდარი ბუნება თუ მაღაზიაში მუშაობს თუ რა არის ეს ბუნებაში ვართ ჩვენ, ხო, ბუნებაში.
ეს ბუნება არის ჩვენი ანუ ჩვენ არ ვართ ერთმანეთის ატრაჟენია. რაღაცა ენერგიულად რომ ვეხებით ერთმანეთს ენერგეტიკო ეხლა მე სულ არ ავცნობ აქ მაღლა ვინ ცხოვრობს ჩემი მეზობლები იმდენი მოდიან ქირით იმდენი გადიან ქირით იმდენი მოვიდა ქირით იმდენი წავიდა ქირით ეს რაღაცა მაგრამ მაინც ეხლა დროებითად ხო კონდა ამ იმათ ენერგიებთან რაღაც ბიოველი ბიოპოლი ხო მოძრაობს იმათ ენერგიებთან შეხება ხო მქონდა მე დროებითად და რა ქვია მივედი, მოვედი, წავედი, შევედი, გამოვედი, იქ მეტროში ჩავედი, მეტროში ეხლა მეტროში ვინ აზის, მე რა ვიცი. იმათში რა სულია, მე რა ვიცი. იმათში პარტალებია, მე რა ვიცი, ეხლა მე მეტროში რო ჩავდივარ, ვცდილობ ჩემი თავი დავიცვა და ვიყენებ ზაშიტებს, იავზაშიტე, ვიძახი გულში ვიმეორებ მანიფესტებსა და რაღაცეებს, რომ ისა გველები, ხვლიკები, ჭიები და ეშმაკები და ჩორტიკები რო არ შემომახტნენ. სხვისი ასტრალებიდან თუნდაც, სხვისი პარტალებიდან თუნდაც, ან ბიოველი ბიოპოლის პარტალებიდან, მე რა ვიცი. ხო და ის მეტროში ვინც აზის, ეხლა ისინი ჩემი ატრაჟენიები რატოა? მაგრამ ხო დავაფიქსირე ეს გონება მის ხალხი დააფიქსირა, ხო დაუშვათ. ის გაჩერების ხალხი, იქ მაღაზიის ხალხი, იქ რაღაცის ხალხი დააფიქსირა ამ გონებამ იმათი დროებითი, ანუ ეფირ ეფირ ისა სურათი დააფიქსირა, ეფირწელა დააფიქსირა. და იმათთან ეხლა გონებრივად მე ვიცი რომ აი ეს მეზობელი ის არის და ეხლა მეზობელს ხო წარმოიდგენს ადამიანი მეზობელს რო ახსენებს ხო წარმოგიდგება. მეზობელი ვინ არის, მაღაზიის გამყიდველი ვინ არის, ხო წარმოიდგენ იმას. ხო და ანუ ეს რო წარმოიდგენ ამ ადამიანს ეს ადამიანიო არისო შენი ატრაჟენიაო რატო იძახიან იმიტომ რომ რაღაცა ენერგეტიკულად ანუ თვალებით ხდება ეს ატრაჟენიების ჩემი სურათს ხედავს სხვა ხედავს ჩემს სურათს მე იმის სურათს ხედავ ეს ამის სურათს ხედავს ის იმის სურათს ხედავ მე ეხლა 100 ხალხმა დამინახა ქუჩაში მე კიდე 100 ხალხი დავინახე ქუჩაში ხო სხვამა დამინახეს მეც დავინახე ისინი ნუ რაღაცა მოხდა არ ვიცი რაღაცა ხო არ ვიცი ხა მე მაღაზე ვერ ვკვევი მაგრამ ეს რაღაცა ეს ხედვითაც კიდე გადადის ენერგოინფორმაციული რაღაცა დავინახე всё ენერგოინფორმაციულად გადავიდა ეს რაღაცა მოხდა ეს რა ქვია შეხება არ შევეხე მე ფიზიკურად არავის არ შევეხე მაგრამ ხო დავინახე ესეც უკვე შეხება არის ხო დავინახე ესეც კიდე შეხება არის ხო და ეს არისო შენიო ატრაჟენიაო ანუ ესე იგი მე რომ დავინახე ის ადამიანი და იმ ადამიანზე დაიმახსოვრა ეს ჩემმა ტვინმა ეს ხალხი ეს მარშრუტკის ხალხი რო ჩადის ადის შედის გადის რაღაცა ხო ეს რა ქვია დააფიქსირა ამ ჩემმა გონებამ ხო და ანუ ეხლა მე რა ქვია ვიცი რომ ეს სხვა ხალხი დადის ადის ჩადის შედის გადის იქ ქუჩაში მაგრამ ამ ჩემთვის თურმე გონია სხვანაირად რომ ეს ხალხი რასაც ხედავს ეს გონება ხო რეალობა გონია ყველაფერი ეს ბიოსისტემას ამ იმას გონია რომ ეს რა ქვია ეს ხალხი რა ქვია ისე მიკრო მაკრო მირებში მიკრო მაკრო მირები რა ქვია რაღაცა მულტი მალტი მირები რავია 1000 მირები არის ისა რომ ეს ხალხი რა ქვია მე მეკუთვნის კი არა ჩემი დაქალები არიან ჩემი ნაცნობები არიან ტვინს გონია რომ ეს ხალხი ჩემი ნაცნობები არიან იმიტომ რომ დავინახე და ტვინს გონია რომ აი იმ ხალხის ტვინებსაც გონიათ რომ ეს ქალი ჩემი ნაცნობია იმიტომ რომ პროსტა დავინახე არა და მე ჩვენ არა ვართ ერთმანეთის ნაცნობები მაგრამ ტვინს ესე გონია რომ ჩვენ ვართ ერთმანეთის ნაცნობები იმიტომ რომ დავინახეთ ერთმანეთი და ამიტომ ცუდი არ უნდა იფიქრო ადამიანზეო რა რომ იძახიან იმიტომ რომ რო დაინახავ ადამიანს და უცბად რო დაიწყებ რაღაცას რომ ფუ ისეთი ფუ ესეთი ფუ გაფუჭებული ფუ რაღაცა ფუ ლოთით ფუ ბაზია ფუ რაღაცა ხო ეს რა ქვია ეს დააფიქსირა ის ადამიანი რა ქვია შენმა გონებამ უკვე ხო და ეს ტვინი გონება მეხანიკურად თავის რა ქვია მიკრო მაკრო მირებში მულტი მალტი მირებში ამ ადამიანს აძაგებს აფურთხებს
რა ენერგიები იხარჯება, რა ენერგიები იხარჯება შენი ტვინის რაღაცა მიკრო, მაკრო რაღაცა ენერგიები. აი დაუშვათ, იქ არ ისეთი ის არის, რა ქვია, ამიტომ ესე რომ არ მოხდეს და ეს მიკრო, მაკრო ენერგიები რომ არ დაიხარჯოს და რაღაცა რა, ვითომ ეხლა მიკრო მაკრო ენერგიები რომ არ დაიხარჯოს და ტვინი რომ არ გადაიწვას და რაღაცა რა ქვია და ეს სხვა ხალხი კიდე ჩვენი ატრაჟენია არ არის, მაგრამ დავინახეთ, ანუ გახდა უკვე რაღაცა მიიღო ამ ხალხმა ჩვენ თვალებში რაღაცა ფორმა. გვახსოვს უკვე ეს ერთმანეთი, ხო, გვახსოვს. ერთხელ დავინახეთ ერთმანეთი, თუ ორჯერ დავინახეთ ერთმანეთი, ხო, დავინახეთ ერთმანეთი და ხო გვახსოვს ერთმანეთი. არა, იმან მე დავინახა, მე ის დავინახე, იმან ის დაინახა, იმან უკვე გვახსოვს. ანუ ატრაჟენიები ერთმანეთთან გადავიდა ეს ატრაჟენია, სურათები, всё, გაიცვალა ეს სურათები, გაიცვალა. ჩემი სურათი მაქვს. დავინახა, სხვამ დავინახა. მე იმან ეს სურათები, всё, წავიდა, გაიცვალა, ხო? ანუ და დაუშვათ ეხლა ვიღაცა მეზობელმა გაიარა, არ დავევასე შემომაგინა, მე კიდე ვიღაცას გაუარი, არ დავევასე შევაგინებით. ამიტომ ქუჩაში ბალანსი რომ კონდეს ადამიანს, სულიერი ბალანსი და რომ არ ესე იგი რომ თავი დაიცვას, დაუშვათ იმ ცუდი ატრაჟენიისაგან. ცუდი ატრაჟენია, ხო, ვითომ ჩემი ატრაჟენია, მაგრამ ჩემი ატრაჟენია კი არა, მე პროსტა ის დავინახე და უკვე ტვინმა მიკრომაკრომირებმა დააფიქსირა ის და უკვე ხდება ამ ადამიანზე ცუდია, კაია, ისა, ესა, მუშაობს უკვე ტვინი, ჩვენი ტვინი 24 საათი მუშაობს, კი არა და სანამ ცოცხალი ადამიანი მუშაობს და 1000 პროგრამებს ქმნის. დააფიქსირა უკვე, ხო, ესა და ამიტომ ბალანსირება რომ დაიცვას ადამიანმა საზოგადოებაში და რაღაცა თავის ის რომ ივასაკრას, ხო? სხვის ატრაჟენიებმა რომ არ იმოქმედონ ადამიანზე, ეს დაუშვათ ეხლა მე მაგალითად კაი ადამიანი ვარ, მაგრამ სხვისთვის ცუდი ვარ, იმას გონია რომ მე ცუდი ვარ, ან ის კაი ადამიანი, მაგრამ მე მგონია რომ ის ცუდია, ხო, ესეთმა ატრაჟენიებმა რომ არ იმოქმედოს ადამიანის ნერვებზე, ადამიანის მიკრო-მაკრო რაღაცა იმებზე, მულტიმალტის ამყაროებზე, ამ რეგრესოლოგებმა გამოიგონეს ესეთი რაღაცა, რომ რასაც გარშემო ხედავ, შენი ატრაჟენია არისო. და რა ქვია, შენი ის არისო რა, შენი ანუ შენ რასაც ფიქრობ ადამიანს, კაისი ფიქრებ, კაი ადამიანია, ცუდსი ფიქრებ, ცუდი ადამიანია, ზოგზე კაის ფიქრობ, მაგრამ ცუდი ადამიანი ხდება მერე, ან ცუდს ფიქრობ და მერე კაი ადამიანი ხდება მერე, ანუ ეს რაღაცა ატრაჟენიები იცვლება, ხო, რაღაცა რომ რაღაცა აი მაღაზიის გამყიდველი ცუდი გეგონა, მაგრამ კაი ქალი გამოდგა, ის კაცი ცუდი გეგონა, მაგრამ კაი ქალი გამოდგა, ის რაღაცა, ხო, ანუ ეს ატრაჟენიებმა რომ არ იმოქმედოს ამ ჩვენ ნერვულ სისტემაზე და ფსიქო რაღაცაზე, რა ქვია, უნდა დავიღალე რა, უნდა ადამიანმა გადაერთოს სხვა გადაერთოს კი არა და უნდა იმას აკრას, განიტვირთოს თავი. სახში რომ მოვა, უნდა თქვას, რომ მე აი დღეს რაც გავიარე, დავინახე, რაც დავაფიქსირე თუ რაღაცა, ამ ატრაჟენიებმა ჩემზე რო არ იმოქმედონ, ის ცუდი იყო, კაი იყო, იმას დაველაპარაკე, ის მოვიდა, ის წაიღო, ის გავყიდე, ის მოყიდე, იმან მაღაზიაში შევედი თუ რაც მოხდა, ეს ყველაფერი რო გადავხარშო, ვეხმარები ამ ჩემს ასე ვთქვათ ტვინს, რომ და იმათი ენერგიები, იმათი ატრაჟენიები, რომელიც მე უკვე დავაფიქსირე, რომელსაც შევეხე, არ შევეხე, მაგრამ რო გავიარე, ხო შევეხე. ხო და რომ დავაფიქსირე რაღაცა იმათი ენერგიები, კაი ენერგიებია, ცუდი ენერგიებია თუ როგორი ენერგიებია, მე იმათ არ შევეხე, მაგრამ რო გავიარე, იქ რო დავჯექი, იქ რო ვიყავი, რო ავდექი, რო წავედი, ხო მაინც რაღაცას შევეხე, არა, რაღაცის ენერგიას ხო შევეხე მე იქ, ეს რომ გადავამუშაო და ეს რომ გადავატრანსფორმირავო.
და через აიმ ვიღაცა რაღაცა ატრაჟენიებით, ანუ ჩემი ატრაჟენიებით. მე დავინახე ეს ჩემი ის ხალხი, ჩემი ატრაჟენი, ჩემი ფიქრებია. მე დავინახე, მე ვფიქრობ იმ ხალხზე, ხო? აი через იმ ხედვით, ჩემი ატრაჟენიებით, რომ რაღაცა დესტრუქტივები არ მომახტნენ, ადამიანმა უნდა გაიწმინოს თავისი ფსიქო ასე ვთქვათ, ეფირ წელები, ფსიქო წელები, ის ეკრანები ის ფიქრები, ის რაღაცეები და უნდა თქვას, რომ რაც მოხდა დღეს, გადატრანსფორმირებდეს ჩვენთვის სასიკეთოდ, სვეტრობო, სიყვარული, ჩემთვის სასიკეთოდ. თუნდაც ეს ვითომ ჩემი ატრაჟენიებია, ხო ეს ხალხი, ხო რაღაცა, აი ამ ხალხისათვის სასიკეთოდ, ჩემთვის, ჩემი ბიოვერი ბიოპორისათვის, სელენი სევიშრისათვის, ნაცნობი უცნობისათვის, ხალხისათვის ყველაფერი გადატრანსფორმირებდეს სასიკეთოდ. სოზრო ჟიგაეცა, აბრუნაეცა, სეზრიელი ხეპლახიები ჟიგაეცა, აბრუნაეცა, и всё. რა ქვია ეს? რა ქვია? პასილაიუ ჩემ თავსაც იმ დანახულ ატრაჟენიებსაც ვითომ ჩემი ატრაჟენიები რო არის ხო და მე რო სხვისი ატრაჟენიები რო არ ხო იმ დანახულ ატრაჟენიებსაც პასილაიუ სვეტლუბო დესტრუქტივები ჟიგაეცა ჩემთვისაც ვაბლა იმათვისაც ვაბლაგა ჩვენთვისაც ვაბლაგა ყველასთვისაც ვაბლაგა იმათვისაც ვაბლაგა ასე შემდეგ და ზაკრივაიცა პარტალები ვსე დესტრუქტივები, ნეგატივები, ომები, შარები, შურები ჩვენ შორის დაუშვათ მოგორები აბნულაეცა და ზაკრივაეცა პარტალები. ზალატე უტრაფიარეტოვი ფილტრებით, ბაჟესტვინი ფილტრებით, აჩშავი, ამივავი, ისცელავი ჩემს დაუშვათ თვალებს, ჩემს ტრეცი გლაზებს, ჩემს ეფირ ეკრანებს, ჩემს რა ქვია, ყველა თვალებს, რა ვიცი, ტრეცი გლაზია, 2 თვალია, 3 თვალია, 5 თვალია ეკრანია თუ ეფირია აჩიშავი ჩემს რა ქვია ემოციურ გრძნობის თვალებსაც დაუშვათ გულის შინაგან გულის გრძნობის თვალებსაც აზროვნების გრძნობის თვალებსაც მატერიალური აღქმის გრძნობის თვალებსაც ტრეტიგლაზის გრძნობის თვალებსაც ჩემი რა ქვია ხედვეთი ნიჭების არხებს აჩიშაიუ ზალატე ულტრაფიოლეტოვი პათოგიზობირიებით და რა ქვია ზალატე ულტრაფიოლეტოვი ფილტრებით რა ქვია ზაშიშაიუს რომ იმ ჩუჟე ატრაჟენიებმა ვითომ იმ ჩემმა ატრაჟენიებმა რა მე ხო ის უკვე დავინახე ანუ დააფიქსირა ჩემმა გონებამ ხო რომ ჩუჟი ატრაჟენიებზე არ ჩავეციკლო რომ ის ცუდია всё უკვე ის ცუდია всё აღარ მინდა ის ცუდი ჟიგაეცა ჩემთვისაც ვაბლაგა ჟიგაეცა სხვებისთვისაც ვაბლაგა ჟიგაეცა ატკურჩაეცა ვსე დესტრუქციები ნეგატიური ატრაჟენიები ხო ეხლა მერე კიდე და სხვისი რა ქვია კიდე იმიტომ არის რომ ადამიანი რა ქვია ზოგიერთი რეგრესოლოგი დაუშვათ ფანტომური სურათი ხო არის ატრაჟენია ფანტომური ატრაჟენია ხო იმიტომ არის რომ ზოგიერთი რეგრესოლოგი თავის ვიდეო გადაცემებზე რაც აქვს ვიდეო ჩანაწერები რაც აქვს თავიანთ სურათები რაც აქვს სურათებზეც კიდე გადაღებული სურათები რაც აქვს აყენებენ ზალატოე ზაშიტნის სეტკებს აი მაგიტო ადამიანი როცა არ არის დაცული და ქუჩაში გადის ვინ რა თვალით შემოგხედავს ვინ როგორი თვალით შემოგხედავს ვინ ეს ეხდება ენერგოვამპირმა უკვე დაიმახსოვრა ადამიანი всё აუშვათ არის ადამიანი რომ ყავს პარაზიტები ხო და ეს პარაზიტები ზის ქუჩაში დადის დაწონწიალობს რაღაცა უაზროდ უსაქმოდ ასაქმეა კარცისაა კარაფერი არიან ახლა ქუჩაში ბევრი უაზრო მოსიარულე ხალხი ხო და დაამახსოვრა და ისა და იმ ჩერეს იმ ბიოსისტემი ბიობოტით უკვე აფიქსირებენ რა ქვია ხალხს აფიქსირებენ საზოგადოების ატრაჟენიას ასე ვთქვათ აფიქსირებენ საზოგადოების ეს სერები, რები, გრები არ ხოთები, ნიჟნიე ცივილები
და ხდება მერე რა ქვია ვამპირიზმი და ამიტომ ადამიანი რომ გადის ქუჩაში უნდა თქვას რომ მე ეფირულად, ეფირწელები, ბიორობოტულად, ბიოსისტემურად, სულიერად, ხორციელად, რა ქვია, ასტრალურად, მენტალურად ვარ ზაშიტული, явзашите, явзалотоი зашите, яв радужни защите, явзалотоი защите, რომ ეს უნდა გაიმეოროს ადამიანმა ჩუჟიელი ხიე პლახები ნევიძიათ მენია ვერ ამხედავენ ვამპირები ვერ მხედავენ, ვამპირები ვერ მხედავენ. ერთ სამჯერ ოთხჯერ თქვას ადამიანმა. კრადნიკები ვერ მხედავენ, ენერგოვამპირები ვერ მხედავენ, ვერ მკითხულობენ, ვერ მხედავენ, სწორედ რომ ვერ მოახდინონ ჩემ ატრაჟენიაზე ვლიანები და ჩემი ატრაჟენიები, ანუ ტონკიწელები, არწელებია, ჩემი ატრაჟენი, ტონკიწელები სხვა რაღაცა, ჩემი ატრაჟენი სურათი დაჟე, ხო? რა ქვია, ზაშიშაეცა, ზალატი ულტრაფიოლეტოვი იმეებით რა ქვია ზაშიტებით ზალატი ულტრაფიოლეტოვი ფილტრებით ხო რა ვიცი ახლა ატრაჟენი ავხსენი მე თუ რა ავხსენი არ ვიცი მაგრამ დაახლოებით ესეთი რაღაც არის მადლობა ჩემს სულს მადლობა ჩემ ვიშიეს ვეტრიესილებს ბლაგადარიო ვიშიეს ვეტრი აგერებს არხაგერებს ბლაგადარიო ჩემს ვიშიას